სამთო სათხილამურო სპორტსკოლა სკიდეპო ზაფხულში უპრეცედენტო ბანაკურ შეკრებას გეგმავს. საზაფხულო შეკრება სკოლის მოსწავლეებსა და მოზარდებზეა გათვლილი, რომლებსაც ასპინძის რაიონში მდებარე კომპლექსი 15 უმასპინძლებს. ეხლა ამ წუთას ინტენსიური მზადება მიდის ამ შეკრებისათვის, ამ საზაფხულო ბანაკისათვის. აი ხა ჩემს უკან აი ეკეთ ხარეზე, აი ეს ბილიკი ჩაუყვება, იქნება საზაფხულო კაფე, რომლის გვერდს იქნება ბასეინი და აი ჩვენგან ხელმარჯვნივ აი ამ ადგილზე ხა რაც გაწმენდილია, გაკეთდება საცოცი კედელი. შეკრების მონაწილეები 12 დღის განმავლობაში შეისწავლიან ბოლდერინგს, ჯომარდობას და სპორტის სხვა სახეობებს. ამასთან დალაშქრავენ სამცხე-ჯავახეთის ხუროთმოძღვრულ ძეგლებს, მათ შორის ვარძია სარუს და ხერთვის. მე ვასწავლი ველოსპედების მართვას, ჩავატარებ ჩვენ ასევე ველოტურებს, გასვლებს და სხვადასხვა ველოაქტივობებს. ამ პროექტის მიზანია, რომ მომავალთაობა აიგზარდოს ჩანსაღი ცხოვრების წესი და მათ მიდრეკილება გავზარდოთ ველოსპორტის მიმართ. Და სურვილი ჰქონდათ მომავალშიც, რომ ამ სპორტით დააკავდნენ და ეს სპორტი საქართველოში განვავითაროთ. ბანაკში მოეწყობა კინოჩვენებებიც და კარაოკე. ყოველ საღამოს კი კოცონთან გასართობი აქტივობები გაიმართება. შემიძლია ძალიან თამამად თქვა, რომ მსგავსი ტიპის შეკრება აქამდე მე როგორც ვიცი ჯერჯერობით არ ყოფილა. ანუ ამაში იგულისხმება, რომ ბავშვები მარტო სპორტულად არ დაიტვირთებიან, ეკნებათ პირველ რიგში ყველა დღე დაგეგმილი, ძალიან საინტერესოც, როგორც სპორტულად, ისე ეკნებათ ფაქტიურად აი შემეცნებითი რაღაცა ლექციების მსგავსი შეხვედრები და შეკრებები. ეს შეკრება 12 ივლისიდან დაიწყება და მოზარდების სწორ ფიზიკურ და ინტელექტუალურ განვითარებას შეუწყობს ხელს.